დიდი მწვანებელის პრემიერა იყო ბერლინში. ნუ შეხვდნენ არაჩვეულებრივად და შემდეგ უზარმაზარი დარბაზი, სადაც ჟურნალისტები, კინემატოგრაფები ყველანი ცხედან და დოდო არის ჩოხაში. მიდის სუფრა, თან ჩაწერა ყველაფრის იწერენ კითხვები არის და ერთი ჟურნალისტი ჩააცივდა დოდო აბაშიძეს. აი ეს არის სოციალისტურიაო საბჭოთა ხელოვნებაო, ესე იგი წერია თქვენ კანონშიო და ნაციონალურიო. რას ნიშნავს? დოდომ ჯერ აარიდა თავი. არ პასუხობს, ჩააცივდა კაცო, არ შორდება ეს. უცებ დოდო ფეხზე ადგა. მშვენიერი ლამაზი კაცი ჩოხაში. მე ვარ სოციალისტური რეალიზმი თქვა. მე ვარ, აი ხედავთ რაც ვარ ნაციონალური ფორმით და ჯიბეში კი არა, ჩოხის იმას ჩაიყო და წითელი პარტბილეთი და ნაზად თქვა და სოციალისტური არსით. აუ დოდო აბაშიძე ჩემთვის არის ერთ-ერთი გამორჩეული ადამიანი პიროვნება, მსახიობი, არ ვიცი ყველაფერი. და ერთი ისტორია მეც რომ მოვყვე შეიძლება. რასაკვირველია. ირანში გადასცეს რაღაც აღარ მახსოვს რომელი იყო და იქ იყო ჩასული დოდო. ოქროს რაღაც ოქროსის გადასცეს ჯილდო ოქროსი იყო. ხო და ირანის შაჰის მეუღლეს უთქვამს რომ ეგო სუფთა ოქრო არისო 16 გრამიო თუ 26 გრამიო აღარ მახსოვს და დოდო აბაშიძეს პასუხი გაუცია რომ მთელი ჩვენი ოქრო და ვერცხლი და მთელი საქართველოს ავლადიდება თქვენ გაზიდეთ და ეხა 16 გრამს მახვედრიო. აუ ძალიან და მერე საერთოდ შეხედვაც არ შეიძლებოდა და ხელი ჩამოართვა დედოფალს და ემთხვია თურმე და ეგ იყო რაღაც არ ვიცი.